მოგესალმებით ჩემს საავტორო YouTube არხზე, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ხოლმე არქიტექტურაზე. მე არქიტექტორი გიორგი გაბუნია გახლავართ. პროფესიით ნამუშევარი მაქვს თბილისში, მოსკოვში, რომში და ლისაბონში. არქიტექტურის სფეროში გამოცდილება დამიგროვდა როგორც კერძო, ასევე სახელმწიფო და აკადემიურ სექტორებში. ამჟამად ვარ ერთ-ერთი დეველოპერული კომპანიის მთავარი არქიტექტორი და პარალელურად ორ უნივერსიტეტში ინგლისურ ენაზე ვასწავლი სამ საგანს: არქიტექტურულ ხაზვას, პროექტირებას და ინოვატორულ დიზაინს. აქვე ვიტყვი, რომ არქიპედიის პირველი სერია შედგება ჩემი პირადი გამოცდილების მანძილზე შეგროვებული ბმულებისგან, რომლებიც სხვადასხვა სირთულის ობიექტებზე მუშაობისას დამჭირდა. სურს დავიწყოთ დისტანციაზე საპროექტო ტერიტორიის კვლევით, რისთვისაც მოდით მონაწილეობა მივიღოთ წარმოსახვით საერთაშორისო არქიტექტურულ კონკურსში, რათა მაქსიმალურად მიუახლოვდეთ რეალურ საპროექტო პროცესს. შესაბამისად, მოდით პირველი განვიხილოთ არქიტექტურული და დიზაინის კონკურსების ვებგვერდები, Bastler.org და Competitions.org, სადაც პირველ რიგში ყურადღება უნდა მივაქციოთ თუ ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, რა ტიპის კონკურსია, როდისაა რეგისტრაციის და ნამუშევრების წარდგენის ბოლოვადები, რამდენია მონაწილეობის გადასახადი, რა არის ჯილდო და ვინ არიან ჟიურის წევრები. პირველ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ახლა ურბანულ და არქიტექტურულ ანალიზზე. მოგეხსენებათ, ანალიზი უნდა დავიწყოთ რაც შეიძლება შორიდან და მერე ნელ-ნელა ჩავიდეთ უკვე დეტალებში. დავიწყოთ ვებგვერდიდან NASA.gov, რომელზეც რა გასაკვირია, რომ ვიხილავთ სატელიტის ფოტოებს. და რისთვის არის ახლა ეს საჭირო, ხო? თქვენ ვიდეოზე ილუსტრაციაზე ხედავთ პორტუგალიის აეროფოტოს, NASA-ს ვებგვერდზე აღებულ, სადაც ნაჩვენებია ყოველწლიურად დატბორილი ტერიტორია. ესე იგი, ჩვენ თუ ვიცით, რომ ყოველწლიურად ამ მონაკვეთში დატბორვა, წყლის და წყალდიდობა, თავისთავად ჩვენ კონკრეტული არქიტექტურული გადაწყვეტილებები უნდა ვივიღოთ იმისთვის, რომ ეს წყალმოვარდნა არიდებული იქნას და გათვალისწინებული იქნას ჩვენს პროექტში. მარჯვენა ქვედა ილუსტრაციაზე კი თქვენ უკვე ხედავთ ტყის ხანძრების რუკას, რაც რიგ რეგიონებში ყოველწლიური მოვლენაა და ასევე უდაოდ გასათვალისწინებელი ფაქტორია პროექტირებისას. შემდეგი ვებგვერდი არის globalforestwatch.org, რომელზეც ძალიან კომფორტულად არის ნაჩვენები მსოფლიოს მასშტაბით, ტყის მასივის კლებისა და მატების ტენდენციები. რისი გაანალიზებაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია დიდ პროექტებზე მუშაობისას. რომ ვიცოდეთ რა პროცესები მიდის ზოგადად ამ უბანში, რეგიონში, ქალაქში თუ მხარეში. Akits.org-ზე ნახავთ მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქების ურბანული ჰაერის ხარისხის დაბინძურების დონეებს. Meteoblue.org-ზე და Earth.net-ზე თქვენ იხილავთ გაბატონებული ქარების რუკებს, ტემპერატურის კალენდრებს და ზოგადად მეტეოროლოგიურ ინფორმაციას, რაც საჭირო არა მხოლოდ დისტანციაზე საპროექტო ტერიტორიის კვლევისას, არამედ საქართველოშიც კი განაშენების რეგულირების გეგმისთვის საპროექტო დავალების დამუშავების ეტაპზეც. შემდეგი ვებგვერდი, რაც ჩვენ ანალიზში დაგვჭირდება, არის sunearth2.com. სადაც ინსოლაციის ანგარიშოთ ნახულობთ ჩვენს მიერ მითითებულ დროსა და ადგილზე მზის სხივების ტრაექტორიებს შესაბამისი გეგმებით, ჭრილებითა და ცხრილებით. ნაციონალური სტატისტიკის ბიუროებში თქვენ ნახავთ ინფორმაციას პოპულაციაზე, აგროკულტურაზე, ეკონომიკაზე, ინდუსტრიაზე, მშენებლობაზე და ასე შემდეგ. რაც საპროექტო უბანში მოსახლეობის სიმჭიდროვისა და ეკონომიკური მამოძრავებელი ძალების გაანალიზებაში დაგვეხმარება. როგორც წინაზე ვთქვით, რომ ყველა ქვეყანას აქვს სტატისტიკის ბიუროს ვებგვერდი, ასევე ფაქტიურად ყველა წარმატებულ ქალაქსაც გააჩნია თავისი ელექტრონული სივრცე, საიდანაც სხვადასხვა სახის საჭირო ინფორმაციის ამოღებაა შესაძლებელი. ზედა მარცხენა ილუსტრაციაზე ნაჩვენებია რომის მუნიციპალიტეტის გვერდიდან ამოღებული რუკა, რომელზეც ვხედავთ სად არის სასმელი წყალი. მარჯვენა მხარეს კი ნაჩვენებია მოსკოვის რუკა, სადაც ვნახულობთ თუ სად გაივლის მაგისტრალები 5 წლის მერე. ანუ აქვე უნდა შევთანხმდეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდე მე პროექტს რო ვაკეთებ, თუ ჩემი ფანჯრების წინ 5 წლის მერე გაივლის 5 გზიანი თუ 10 გზიანი, 10 სამანქანო ხაზიანი ჩქაროსნული გზა, მე თავისთავად ამ გამონაბულ ხმას დავბლოკავდი და ჩემ ფანჯრებს შევატრიელებდი აბსოლუტურად სხვა მიმართულებით. ძალიან მოსახერხებელი პროგრამა არის GIS-ი, იგივე Geographic Information System, რომელშიც საკმაოდ დეტალური ურბანული ანალიზის ჩატარებაა შესაძლებელი. აქ იგივე თბილისის მაგალითზე შეგვიძლია გავაკეთოთ დაუშვათ დატბორვის ინსცენირება იქნება ეს, სხვადასხვა საევაკუაციო მიმართულებების თუ დერეფნების განსაზღვრა და სხვა მრავალი. შემდეგი, ყველასთვის კარგად ნაცნობი Google Earth-ია. თქვენ მარცხენაზე და ნაწილში ხედავთ ერთი და იგივე ტერიტორიაზე თარიღების მიხედვით თანმიმდევრულად დალაგებულ აეროფოტოების ისტორიას, სადაც ძალიან ნათლად ჩანს, თუ როგორ ვითარდებოდა ეს კონკრეტული უბანი და როგორ ემატებოდა მას ახალ-ახალი შენობები.
მომდევნო Universal Maps downloader-ია, რომელიც OpenMaps-იდან, Google-იდან, Bing-იდან, Yahoo-დან და Yandex-იდან კრიფობს უმაღლესი ხარისხის ფოტოებს და თვითონ უკეთებს მათ გაერთიანებას. შედეგად კი ჩვენ ვიღებთ რამოდენიმე მეტრიან რუკას უმაღლეს ხარისხში, რომელზეც უკვე ჩვენ შეგვიძლია დავიტანოთ იქნება ეს ჩვენი გენგეგმა, სხვადასხვა სქემები და ასე შემდეგ. თეორიულ კვლევას რაც შეეხება, გირჩევთ ეწვიოთ Google Scholar-სა და Academia Edu-ს, სადაც თემატური და ტერიტორიული დაყოფის მიხედვით გაეცნობით უამრავ სამეცნიერო ნაშრომს. ჩემი გამოცდილებით მინდა გირჩიოთ სამი გამომცემლობა: Phaidon, Dasheni და Thomson Hudson, რომლებსაც აქვთ საუკეთესო არქიტექტურული და დიზაინის წიგნები. ჩვენთვის სასურველი ინფორმაციის მიღებაში ასევე დაგვეხმარება არქიტექტურული ჟურნალებიც იტალიური Larka, გერმანული Detail და ესპანური El Croquis. ესენი ინგლისურ ენაზეც გამოიცემა და ძალიან გირჩევდით, რომ გადაავლოთ ხოლმე მათ პერიოდულად თვალი, იდეალურ შემთხვევაში მათი გამოწერა შეიძლება. ინსპირაციისთვის და ასევე ვერნაკულარული არქიტექტურის სპეციფიკის გასააზრებლად მინდა გირჩიოთ 7 ვებგვერდი, საიდანაც მინდა გამოყო Archdale, რადგანაც ამ უკანასკნელს აქვს შესაძლებლობა პროექტები მოძებნოს ქვეყნისა თუ ქალაქების მიხედვით. ასევე, კარგი იქნება, თუ TED-ის ვიდეოებს გადაავლოთ ხოლმე თვალს, რომლებზეც ძალიან საინტერესო არქიტექტურული თემატიკები არის ხოლმე განხილული. პირველი იყო ანალიზი, რაც ჩვენ ახლა მოვისმინეთ, მე შემდეგში ვისაუბრებთ უკვე კონცეპტზე, ანუ კონცეპტის შექმნაზე, აი წინა საპროექტო დიზაინის შექმნაზე და იქ უკვე რა ტექნიკებსა და მეთოდოლოგიებს ვიყენებთ, ხოლო მესამე ნაწილი უკვე დაეთმობა რეალიზაციას და ბოლოში ჩავალთ უკვე არქიტექტურულ ფოტოგრაფიამდე, რომ მთელი ციკლი დასრულდეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დროებით გემშვიდობებით.